კვლავ 11-ს წარმოგიდგენთ მინიკრედიტი. ყველაზე სწრაფი ინტერნეტ კრედიტი უპროცენტოა. შეავსე შენი საფულე. არა, მე არ გაჭედავს შენი. არ გაჭედო, არა. აუ. აუ, გამაგიჟებს ეს ინტერნეტი, უნდა დავარიკო ამ პროვაიდერს და ესენი. ეს მუსიკა მაგარი იცი, ხო? გამარჯობა. გამარჯობა, გენაცვალებთ. ინტერნეტის თაობაზე გაწუხებთ. თქვენ დარეკეთ ინტერნეტ პროვაიდერ ჯორჯიანეთში. ბალანსის შესამოწმებლად ტონალურ რეჟიმში აკრიფეთ ერთიანი. ოპერატორთან დასაკავშირებლად ორიანი. აჰა, ორიანი. თქვენ ხართ რიგში მე-15. აუ, ეხა ამათ ელოდე ბიჭო, როდის მოვა მე-15? კარგით, გადმოგვსვამთ წინ. თქვენ ხართ რიგში პირველი. ოპერატორი მალე გიპასუხებთ. დიდი ველოდებით, ჩვენც ხალხი ვართ, ხო? აქ არა რიგში ვართ და ველოდებით, რა წესია ეს გამაგრებული? დარეკილი ქონდა ამ ადამიანს მანამდე. ესა იყოს მაშინ დაველოდები გენაცვალებთ. გაცნობებთ, რომ სერვისის გაუმჯობესების მიზნით თქვენი საუბარი ოპერატორთან იწერება. გამარჯობა, ოპერატორი ნინო გისმენთ, რით შემიძლია დაგეხმაროთ? ესა გამარჯობა გენაცვალე. მოკლედ ფილმს უყურებდი სახლში ვარ და ინტერნეტი გაითიშა. ნუ დავარესტარტე ეხლა ჩემი კომპიუტერი, რა ვიცი, მე ჩაირთო, თითქოს მოვიდა, მაგრამ ძალიან ნელა მუშაობდა და მე წავიდა და ეხლა საერთოდ აღარ მაქვს და რა ხდება ხომ არ მეტყვით? თქვენი სახელი? დიმიტრი. ბატონო დიმიტრი, რა პრობლემა გაქვთ? ხო გითხარით, არა, ფილმს უყურებდი, ხო და წავიდა ინტერნეტი და ეხლა აღარ მაქვს და მინდა რომ მქონდეს და რა ხდება? დღეს არ იქნება ინტერნეტი. როგორ თუ არ იქნება? ამ ხელა ფულს აბა რაში ვიხდი? კარგით, დამელოდეთ. თქვენი ნომერი? 230 71 20. ტექნიკურ განყოფილებაში გადაგრთავთ. კი ბატონო. გისმენთ. გამარჯობა გენაცვალე. მოკლედ ფილმს უყურებდი და გაითიშა ინტერნეტი. ხო და მერე დავარესტარტე კომპიუტერი, ჩაირთო. გამარჯობა. გაგიმარჯობს ხო, ინტერნეტი გაითიშა მეთქი და დავარესტარტე კომპიუტერიც, როუტერიც, ჩაირთო, მაგრამ ინტერნეტი არ არის და რაშია საქმე? ხო, თქვენი ნომერი? 230 71 20. რა პრობლემა გაქვთ? ბიჭო, რამდენჯერ უნდა მოვყვე, გამაგიმენეთ ერთი. რა? ეს ტექნიკური განყოფილება ხომ არის? დიახ. ხო და ინტერნეტი გამეთიშა და მინდა რომ მქონდეს და რაშია საქმე? კომპიუტერი დაარესტარტეთ? კი. აი პატარა ყუთი რომ არის, ნათურები რომ ციმციმებს, აი ეგ ჩართე და გამორთეთ აბა. როუტერიც დავარესტარტე. გამორთე 10 წამი დაველოდე და მერე ჩავრთე. ვა, ცოდნიათ. ეხლა რა ვქნე? ფილმს უყურებდიო თქვენ თქვით, ხო? ხო. და რა ფილმს უყურებდით? ეს ჩვენი საუბარი იწერება, ხო? დიახ, დიახ. ხო, მაშინ ბოევიკი იყო ახალი. აა, ძალიან კარგი და კარგია? რა ვიცი, ახალი დაწყებული ქონდა ყურება და რა მნიშვნელობა აქვს ეხლა მაგას? არა, ისე. და რა კომპიუტერი გაქვთ? ნუ ლეპტოპია. ლეპტოპი, მაშინ ლეპტოპების განყოფილებაში გადაგრთავთ. არა, არა, მოიცა, მოიცა. გამარჯობა, ლეპტოპების განყოფილება გისმენთ? ვიცი, ამ წუთას შენ არ გელაპარაკებოდი? ხო, ამ განყოფილებაშიც მე ვარ მორიგე და გისმენთ. გისმენთ, გისმენთ. რას მისმენ კაცო, ხო იცი რატომაც გერეკავ, არა? აა, ხო, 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 დამელოდეთ, დამელოდეთ. აქედან დავარესტარტებ ეხლა სიგნალს და აბა ეხლა გახსენით რაიმე საიტი და ნახეთ თუ შედის. რომელი საიტი გაქვს? რომელიც გინდათ? YouTube-ი? YouTube-ი არა, სხვა რამე. ნუ რომელი ახლა? ხომ გითხარით, რომელიც გინდათ მეთქი? ნუ მაშინ Facebook-ი მინდა. იყოს Facebook-ი. არ შედის. სხვაზე შედით მერე თქვენც. არც აქ არ შედის. და რომელშიც არ შედის მაინც და მაინც იმ საიტებს რატო ირჩევთ? ინტერნეტი არ არის და იმიტომ არ შედის. აა, ინტერნეტი არ გაქვთ? არა. აა, ხო, და როდის გადაიხადეთ ბოლოს, ან იქნებ გადასახდელი გაქვთ და მაგიტომ გაითიშა? ბიჭო, ეხლა ზუსტით არა არ მახსოვს, მაგრამ ნუ ერთი თვე არ იქნება ჯერ გასული. აა, მაშინ ოპერატორს გაესაუბრეთ. არა, არა, მოიცადე, მოიცადე. მოიცადე? გამარჯობა, ოპერატორი ნინო გისმენთ, რით შემიძლია დაგეხმაროთ? ისე თქვენთან გამომიშვეს, არა? მოკლედ, ჩემი ნომერია 230 71 არ მიკითხავს ნომერი, რა პრობლემა გაქვთ? ეხლა შენ მომისმენე კარგად. ხომ გამიშვით თქვენ ტექნიკურ განყოფილებაში? იმან მითხრა გადახდილი არა გაქვთ. მე გადახდილი მაქვს. მაგრამ იმან ეს თქვენთან გამომიშვა. თქვენი ნომერი. აბა არ მჭირდება ნომერიო? მაშინ არ მჭირდებოდა, მითხარით. 230 71 20. რამდენ ლარიანი პაკეტი გაქვთ? 120 ლარიანი. რა გენაღვლებათ? უკაცრავად რა თქვით? არაფერი, გადავამოწმებ. ბატონო დიმიტრი. ბატონო დიმიტრი. დიახ, გისმენთ ხო. გავარკვიოთ თქვენი პრობლემის შესახებ. მისმენთ? გისმენთ, გამაგებინეთ, რა ხდება? მოკლედ გავარკვიეთ ყველაფერი და თქვენი პრობლემა არის იმაში, რომ ინტერნეტი არ გაქვთ. გმადლობთ, რომ სარგებლობთ ჩვენი სერვისით. მე ვიცი რომ ინტერნეტი.